გავიარე, რა თქმა უნდა, გავიარე. ჩვენ გავდივართ სამარშრუტო ავტობუსები ყოველ 6 თვეში. და გვიძდება 100 ლარი. ოფიციალური გადასახადი 100 ლარი. გავიარეთ რა, ახლა რაც აუცილებელია, მაგას ვაკეთებ მანქანაზე, ხო, ახლა ხრუჭები და ყველაფერი, შუქები და რაღაც აუცილებელია, გჭირდება. მეტი არაფერს არ თქნა, ვიზუალურად რა მანქანა უნდა ქონდეს. ჩეულებრივი მოვლენა ასეც უნდა იყოს რავი, ამაღა თან დაანგრეული მანქანით ქუჩაში აღივლენა. გავი 600 ლარი დამიჯდა მე. არა, შემოწმება 60 ლარი და გაკეთება ხო უნდა, რომ ტეხას მოტრი გამიარა. 600 ლარი ფული დამიჯდა. ჩემი არის ავგუსტოში, კერა გარ გამივლია ტეხას მოტრი და რა ვიცი როგორია, ეგ აუცილებელია. ჯერჯერობით აი ეს არის რომ აი თქვათ ლაბავოია ოდნად ცოტა გამზარული თქვათ და მაგის გულისთვის 250 ლარი უნდა გადავიხადო ჯერ ლაბავოზე და კიდე უნდა 100 ლარი გადავიხადო ხელოსანს. აი ეგ არის თუდი რაღაცა და არავის არ უშლის აი ოდნა გამზარული აი ეგ მომენტები. არ გამსულ ვარ, არც მემიკითხებია. იმიტომ რომ მე ვიცი ჩემ მანქანისა რა არის გაფჭეული, რა არის შესასვლელი. ზედმეტი აიმათ რაც უნდა მითხრან მე ის უკვე ვიცი. ჯერჯერობით არაფერი არ ამა გაფჭეული მე. ველოდები ნოემბრისთვის რომ მე ვიყვანოდა შევამოწმებინო მანქანა. თუ შემდეგ დეკემბერს უნდა გავიარო. და ეს შესასვლელია 4-ვე კრილო და ვერ გავატარებ თუ არ შევცვალე 2000 ლარი მიждდება. არაქსასვლელია. დაშვალება არ არის. თავარია განათება კონდეს შუხები ხო მუშაობდეს თორ მუხრუჭი მუშაობდეს და ამ შემდეგ დანარჩენი კრასკა რა შუაში აჰა რა უკვე ახლა მე ამას მითხარი 65 წყობში ყავდა ბანკანა და გავატარე გადავა რომ გავიაროს უნდა ეს ლაბოვი გამოვცალო ნუ პაგრიშკები მაქვს ორივე უკან და თავისებურად მიხედვა უნდა ცოტა ეხლა მე ვერ გეტყვით გაივლის იქთან წავიდეთ ნახოთ როგორა რაღაცა და სხვა არაფერი აღარ აქვს ისეთი ეხლა ნაკლატკები ტორმოზები მაგარი აქვს და კაი აქვს და წავისებურად და ესენი ჭირდება და ახლა რომ მიიყვან მე გეტყვიან გაივლის თუ არ გაივლის მე მაგას ვერ გეტყვით აგვისოში მოუწეს მაგრამ საჭირო არის აუცილებლად არის ეხას მოდის გავლა საჭირო ყველა მანქანა უნდა გაიაროს ჩემი ახალი მანქანა არის 2000 წლიანი ყველაფერი წესრიგში აქვს ახალი მანქანა ძველ მანქანის უნდა აუცილებლად გავლა. საერთოდ ყველა მანქანას კი უნდა, მაგრამ ახლებს მე თუმედაც ახლა მე რო ვიცი თანაც ტაქსო მანქანა ყოველთვის წესრიგში მოვას.